მოდი აქ. მოდი გაუკრავ. ნამდვილი დემოკრატია ადამიანს აძლევს საშუალებას გამოიყენოს თავისი ნიჭი, უნარი, გამოცდილება, განათლება, შემოქმედებითო და სხვა და თავისუფალი ბიზნესი უკვე ქმნის იმ საშუალებას, რაზეც ეხლა ამდენი ლაპარაკია ჩვენთან დასაქმება. ქალბატონმა გუგული მაღრაძემ ჩაატარა შეხვედრა ახალგაზრდებთან, რომლის თემა იყო ახალგაზრდების ჩართულობა პოლიტიკურ პროცესებში და ჩვენი როლი მომავალ არჩევნებში. საინტერესო იყო ძალიან, რადგან კიდევ უფრო გამიჯდა ეს პასუხისმგებლობა, რაც მქონდა აქამდე, რომ ჩემი ქვეყნის მომავალი მე თვითონ უნდა შევქნა და ჩემს ერთ ხმას აქვს დიდი მნიშვნელობა და ვფიქრობ, აქ დამწერ ყველა ახალგაზრდა გაიტანს ამ ამბავს თავის მეგობრებთან და მათაც გაუჩნდებათ პასუხისმგებლობის გრძნობა, თუ რამხელაა მათი როლი დღევანდელ პოლიტიკურ, სოციალურ მოვლენებში. ჩვენი მიზანია, ჩვენ შევხვდეთ ახალგაზრდებს საქართველოს ყველა რეგიონში და ჩავატაროთ მათთან სემინარი იმასთან დაკავშირებით, რომ გვინდა ახალგაზრდობის აქტივობა იყოს ძალიან მაღალი, როგორც არჩევნებში ეხლა, ასევე საერთოდ ქვეყნის სოციალურ-პოლიტიკურ ცხოვრებაში. ამ მიზნით ჩვენ ვხვდებით ახალგაზრდობას საქართველოს ყველა რეგიონში. ძირითადად აქ იკრიბებიან ქართული ოცნების ახალგაზრდები, მაგრამ ღიაა კარი, ასე ვთქვათ, ყველა ახალგაზრდისთვის, ვინც დაინტერესებულია იმ საკითხებით, რაც ეხება ქვეყანაში დემოკრატიის განვითარებას, რაც ეხება იმის გათვითცნობიერებას, რატომაა სამართლიანი არჩევნები ძირითადი ქვაკუთხედი ქვეყნის დემოკრატიული განვითარებისთვის და რატოა აუცილებელი ჩვენაირი ქვეყანაში დემოკრატიის განვითარება, რადგანაც ასეთ ქვეყანას მომავალი არ აქვს, თუ კი არ იქნა ნამდვილი დემოკრატია. გარდა ამისა, ჩვენ გვინდა ახალგაზრდებმა გაარჩიონ ის ფსევდოდემოკრატია, რომელზეც ხშირადაა საუბარი და იცოდნენ რა ნიშნები ახასიათებს ნამდვილ დემოკრატიას. ჰქონდეთ ყველა ის ინფორმაცია, რაც საჭიროა სწორი გადაწყვეტილებების მისაღებად, იყვნენ არა მხოლოდ იმისთვის მოდომებული, რომ ვთქვათ, იქ რაღაც გააკრან და დროშები აფრინონ, არამედ გაცნობიერებული ჰქონდეთ თავიანთი მნიშვნელობა და თავიანთი როლი ქვეყნის სოციალურ-პოლიტიკურ განვითარებაში. დროს გახლავართ თბილისის მივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო.